მოგესალმებით, ეს მოგესალმებით ეს გოგატივია და დღეს წარმოგიდგენთ მიზეზებს, რის გამოც იაპონელები დიდხანს ცოცხლობენ და შეუმჩნევლად ბერდებიან. მაშასე დავიწყოთ. არანაირი დესერტი. იაპონელები ტკბილეულის ნაცვლად ძირითადად ხილს მიირთმევენ ან მწვანე ჩაით კმაყოფილდებიან. ნამცხვარს ისინი მხოლოდ დღისით ყავასთან ერთად მიირთმევენ და მათი პორცია გაგიკვირდებათ და დასავლურთან შედარებით გაცილებით პატარაა. საშუალოდ იაპონელი დღის განმავლობაში 48 გრამ შაქარს მოიხმარს. შედარებისთვის ბრიტანეთში შაქრის დღიური ნორმა კი 100 გრამს შეადგენს. არანაირი ზღვარგადასული კვება. იაპონელები გონის დაკარგვამდე არასდროს იკვებებიან და ბრიტანელებთან შედარებით დღეში 10%-ით ნაკლებ კალორიას მოიხმარენ. საგულისხმოა, რომ ისინი ერთი სახეობის კერძით არასდროს იკვებებიან. პირიქით მცირე ულუფებით, თუმცა მრავალფეროვანი გემოვნური თვისებების მქონე საკვებს ანიჭებენ უპირატესობას. მათი აზრით, ეს არამარტო ბალანსირებულ კვებას უზრუნველყოფს, მაგიდასთან უფრო მეტი დროის გატარებას უწყობს ხელს, რაც თავის მხრივ საკვების უკეთ მონელებისთვის არის სასარგებლო. მზის სამშობლოში, მიუხედავად დიდი რაოდენობით მანქანისა, რომელიც ერთგვარ ფუფუნების საგნად ითვლება, იაპონელები ყოველდღიურ ცხოვრებაში უპირატესობას მაინც საზოგადო ტრანსპორტს ანიჭებენ. გარდა ამისა, თითქმის ყველა იაპონელი დილაობით ტრადიციისამებრ ყოველთვის ვარჯიშობს, რაც მათ კონცენტრაციის ამაღლებასა და მთელი დღის განმავლობაში საუკეთესო განწყობის შენარჩუნებაში ეხმარება. სასარგებლო ბაქტერიები. საკვების მთავარი დანიშნულება ჩვენი ორგანიზმის ენერგიით მომარაგებაა. გარდა ამისა, ზუსტად შერჩეული პროდუქტები ჩვენ არამხოლოდ ჯანმრთელობის შენარჩუნებაში გვეხმარება, არამედ მთელი რიგი დაავადებების, გულ-სისხლძარღვთა და ცერებროვასკულური, სიმსივნის, ოსტეოპროზის, ართრიტის, თვალის დაავადების, სიმსუქნისა და სხვა არაერთი ვერაგის ნეულებებისგან შეძლების დაგვარად გვიცავს. ტრადიციული იაპონური სამზარეულო, ფერმენტირებული ბოსტნეული საკმაოდ მდიდარია, რომელიც დიდი რაოდენობით რძემჟავას შეიცავს და შესაბამისად კუჭის მიკროფლორის სწორ განვითარებას უწყობს ხელს, რაც თავის მხრივ იმუნური სისტემის მუშაობას ასტიმულირებს. დღეისათვის სულ ეს იყო, იმედი მაქვს მოგეწონათ ვიდეო იაპონიაზე, გამოიწერეთ არხი და დაალაიქეთ ვიდეო დროებით.